რასაც ჩვენ დღემდე ვაკეთებთ და რაც გვიკეთებია, აი ამისი ქტიტორი სახელმწიფოებრივად, საზოგადოდ, სამოქალაქოდ დამაარსებელი და შემქმნელი არის ილია ჭავჭავაძე. და აი ამ იდეებს შორის, რა თქმა უნდა, წარმმართველი არის უნივერსიტეტის იდეა. იდეა, რომელსაც ილია ბოლომდე არ მოეშვა. და მისი გარდაცვალებიდან 10-11 წლის შემდეგ ზუსტად პირველ რიგში მისი რესურსებით და რაც მთავარია მის მიერ კონცეპტუალური იდეით დაარსდა. საერთოდ ყველა ვინც ამ ეზოში შემოდის და იქ შემოსასვლელში იმ სტენსილს ჩამოუვლის, ან ამ ძეგლთან მოდის, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ თითოეულ თქვენგანში ცოცხლობს ის იდეა, რომელიც ჩვენ ბოლომდე არ მოგვასვენებს, დავიცვათ უნივერსიტეტი, დავიცვათ ის საქმე, რასაც უნივერსიტეტში ვაკეთებ და მე.